მზად ხართ უფლის სიტყვის თვის ზურფასებო? მეც მინდა რომ 8 მარტი მოგილოცოთ ზურფასო ქალბატონებო. იხარეთ, იბედნიერეთ, რა ვიცი, დღეგრძელები იყავით და გისურვებთ რომ მამაკაცებმა ცოტა ნაკლებად გაგაბრაზოთ ხოლმე. დღეს ვაპირებდი პირველ ტიმოთეს მეორე თავიდან მექადაგა, ქალს არ ვაძლევ სწავლების უფლებასო, მარა გადავიფიქრე. ლუკა სახარება მეშვიდე თავი. 26 მუხლიდან ზურფასებო. ვინმე ფარისეველთაგან ისთხოვდა მას, მასთან ეჭამა პური. შევიდა იმ ფარისევლის სახლში და დაჯდა. იმ ქალაქში იყო ცოდვილი დედაკაცი. როგორც კი გაიგო იგი ფარისევლის სახლში ზისო, მოიტანა ნელსაცხებელი ალებასტრონით და დადგა უკან მის ფეხებთან, ცრემლებით უსოლებდა ფეხებს და თავისი თმებით უხოცავდა. ფეხებს უკოცნიდა და ნელსაცხებელს უსვამდა. ფარისეველმა, რომელმაც იესო მიიწვია ამის დანახვისას, თავისთვის თქვა, ეს რომ წინასწარმეტყველი იყოს, შეიტყობდა ვინდა რანაირი დედაკაცი ეხება მას, რამე თუ ცოდვილია ეს. იესო მიმართა მას და უთხრა, რაღაც მაქვს შენთან სათქმელი, სიმონ, მან კი უთხრა, თქვი მოძღვარო. იესომ თქვა, ერთ გამსესხებელს ორი მოვალე ჰყავდა, ერთს 500 დინარი ემართა, მეორეს 50, მაგრამ რა კი არ ჰქონდათ, რით გადაეხადათ, ორივეს მიუტევა ახლა მითხარი, რომელს უფრო მეტად შეუყვარდება იგი. სიმონმა უპასუხა, მე ვფიქრობ, რომელსაც უფრო მეტი მიუტევა. ხოლო მან უთხრა, სწორად განსაჯე. და მიუბრუნდა დედაკაცს. და მიბრუნდა დედაკაცისკენ და უთხრა სიმონს, ხომ ხედავ ამ დედაკაცს? შენ სახლში შემოვედი და წყალი არ მომეცი ფეხებისთვის, ამან კი ცრემლი დამისველა ფეხები და თავისი თმებით წარმხოცა. შენ ამბორი არ მომეცი, ამას კი რაც აქ შემოვედი, არ შეუწყვეტია ჩემი ფეხების კოცნა. შენ ზეთი არ მცხე თავზე, ამან კი ნელსაცხებელი მოსხო ჩემს ფეხებს. ამის გამო გეუბნები, მიეტევა მაგას მრავალი თავისი ცოდვა. რადმე თუ ფრიად შეიყვარა, ხოლო ვისაც ცოტა მიეტევა, უმცირესად უყვარს. ყველამ კარგად ვიცით ეს ისტორია. ამის სინებზე ახალგაზრდა მსახურებაზე ვქადაგებდი, დღეს ოდნავ სხვანაირად მინდა ვიქადაგო ეს თემა სხვა კუთხით. მაგრამ ძალიან ცნობილი ადგილია წერილიდან. ყველამ ვიცით და ძალიან ძვირფასია ჩვენთვის ეს წერილიდან. მე მინდა რომ რამოდენიმე რამ გამოვყო და ვისაუბრო ჩვენ იმაზე, იცით რა არის ზურფასებო, რაც დაიწერა ჩვენ და სასწავლებლად დაიწერა, ხომ მეთანხმებით? და არის გაკვეთილები, რომელსაც უფალი იესო ქრისტე გვასწავლის თავისი წმინდა სიტყვის მეშვეობით და აქ ძალიან ძვირფასი გაკვეთილია. და რამოდენიმე რამ მინდა დღეს ვილაპარაკო და იმედია რომ ისე აკურთხებს თქვენს გულს, როგორც ჩემი გული აკურთხა ამ ყველაფერმა. პირველი, რასაც მინდა რომ ვილაპარაკო, არის ის რომ იესოსთვის არ არსებობს მიუსვლელი ადგილები. და სადაც მას ეპატიჟებიან, ის ყველგან მიდის. იესოსთვის არ არსებობს მიუსვლელი ადგილები. სადაც მას ეპატიჟებიან, ის ყველგან მიდის. შეიძლება მორწმუნეები არ მივიდეთ. შეიძლება ბევრი ჩვენთაგანმა არ გადადგას ნაბიჯი, არ წავიდეს, რა ვიცი, სხვადასხვა მიზეზების გამო, მაგრამ იესოსთვის მიუსვლელი ადგილები არსებობს. სადაც მას ეპატიჟებიან, ის ყველგან მიდის. დღეს თუ პირველად ხარ მოსული და შენს გულში დაპატიჟებ იესო ქრისტეს, მნიშვნელობა არ აქვს, როგორია შენი ცხოვრება. მნიშვნელობა არ აქვს, როგორი ცოდვილი ხარ. მნიშვნელობა არ აქვს, რა ჩაგიდენია ცხოვრებაში. იესო მზად არის, რომ მოვიდეს შენთან. დიდება ქონდეს უფალი იესო ქრისტეს. ერთ დღეს მეც დავპატიჟე უფალი იესო ქრისტე ჩემს გულში. და ჩემი გული და ჩემი ცხოვრება არ ყოფილა მთლად ლამაზი და მთლად უშვენი. მე ცოდვილი ვიყავი. მე ვიცი რომ თქვენ ცოდვილები არასოდეს არ ყოფილიყავთ, თუ წმინდანები იყავით, მაგრამ ერთ დღეს იესოს დაუძახე და იესომ მიპასუხა, დიდება ქონდეს უფალს. იესოს სადაც ეპატიჟებიან, ის ყველგან მიდის. ეძეთ ფარისეველმა მთლად კარგი მიზეზის გამო არ დაპატიჟე უფალი. ფარისეველს არ დაუპატიჟე იესო, იმიტომ რომ ძალიან უნდოდა რომ მისგან რაღაცა დიდი სიბრძნე მოესმინა, რაღაცა ბევრი რამ გაეგო. ფარისეველმა დაპატიჟე, იმიტომ რომ სიტყვაში გამოეჭირა. რაღაცნაირად მახედაეგო, რაღაცნაირად
მასთან საუბარი გაება და იქნება რაღაცაზე წამოგებულიყო უფალი იესო ქრისტე. აგ ერთი მშვენიერი გაკვეთილი წელს ზურფასებოდა, ეს გაკვეთილი მდგომარეობს იმაში, რომ თუ იესოს დაპატიჟებ, არასოდეს არ დაპატიჟე, უბრალოდ იმიტომ, რომ შენთან ივახშმოს. იესოს უნდა, რომ როდესაც ის მოვა შენ ცხოვრებაში, ის მოვიდეს როგორც მეფეთა მეფე და უფალთა უფალი, დიდება ქონეს ღმერთს. ამენ ზურფასებო. აი ეს ისტორია არის ორი ადამიანის ისტორია სინამდვილეში. ერთი იყო რელიგიური ადამიანი, რომელიც გაწვრთნილი იყო რელიგიაში. სიტყვა ფარისეველი ნიშნავდა რჯულის ზედმიწევნით დამცველს. ყველასგან გამოყოფილები იყვნენ, ყველაზე ჭკვიანები იყვნენ, რჯული კარგად იცოდნენ. დღეს სიტყვა ფარისეველმა ხო შეცვალა თავისი დანიშნულება. ადამიანზე რო იტყვია ფარისეველიაო, რას გულისხმობ? მაშინვე რა აზრი მოგდის, რომ ცრუა ხო, მატყუ არ, აი მახის დამგები ან ასე. მაგრამ ფარისეველი სიტყვა ნიშნავს რჯულის ზედმიწევნით დამცველს. და ეს კაცი ძალიან რელიგიური, გათვითცნობიერებული რელიგიაში და ყველაფერი რომ კარგად იცოდა, და მეორე ადამიანი, ერთი მრუში ქალი, რომელმაც მოისმინა, რომ იესო იყო სადღაცას და მივიდა მასთან. ეს ისტორია არის ორი ადამიანის ისტორია და იესო გვასწავლის აქ ძალიან ძალიან მნიშვნელოვან და კარგ გაკვეთილებს, როგორი უნდა იყოს ჩვენი დამოკიდებულება და რანაირები უნდა ვიყოთ, რა უფლისაგან ხელცარიელები არ გამობრუნდეთ, დიდება ქონეს უფალ ღმერთს. ასე რომ პირველი და უმთავრესი, რაზეც მე მინდოდა რომ დღეს გამემეხულებინა ყურადღება, არის შემდეგში: იესო ყველგან მიდის, სადაც მას ეპატიჟებიან, დიდება ქონეს ღმერთს. მე მინახავს ადამიანები ძვირფასებო, რომ ფიქრობენ, აი ჩემი ცხოვრება ისეთი არეულია, ისეთი აწეწილია. მე მინახავს მორწმუნეები, რომლებიც ამბობენ, რომ წავალ ჯერ ჩემ ცხოვრებას მოვაწესრიგებ და მერე დაბრუნდები უფალთანო. იესო იმიტომ ყვავს, რომ ცხოვრება გვაქვს მოსაწესრიგებელი, ძვირფასებო. იესოს გარეშე რომ ცხოვრების მოწესრიგება შესაძლებელი ყოფილიყო, ის ჯვარზე არ მოკვდებოდა. იესოს უნდა რომ ის ჩვენთან იყოს მუდამ, ყოველთვის, ყველგან. გამუდმებით ვეპატიჟებოდეთ მას ჩვენ ცხოვრებაში. თუ მე მესმის ეს უბრალო ჭეშმარიტება, რომ იესო ყველგან მიდის, სადაც მას ეპატიჟებიან, რატომ არის რომ არ ვეპატიჟები მას ჩემს ცხოვრებაში უფრო მეტად? რატომ არის რომ არ ვეპატიჟები მას ჩემს სახლში უფრო მეტად? დიდება უფალი იესო ქრისტეს. ბოლოს როდის იყო რომ მილოცე, რომ იესო ამ სახლის უფალი შენ ხარ და ჩემ სახლში, მე ისეთ მიყვარს ხოლმე ჩემ სახლში ლოცვა, აი ესე სიარულის სახლში და ვამბობ ხოლმე: იესო ამ სახლის უფალი ხარ შენ, მე სტუმარი ვარ ამ სახლში, შენ ხარ ბატონი და შენ ხარ უფალი. დეცტრო ლოცულობ ხოლმე: უფალო, ავსე ყოველი კუთხე, ყოველი კუნჭველი, შენი თანდასწრებით, შენი მეფობით მე გეპატიჟები ჩემ სახლში, იმიტომ რომ მე მესმის ერთი უბრალო ჭეშმარიტება: იესო ყველგან მიდის, სადაც მას ეპატიჟებიან. დიდება უფალი იესოს. ზაქე გახსოვთ ხომ? ხეზე ამძრალი, თავის თვლა თავს უღირსად თვლის, არ იცის რომ იესოს ბუნება ის მას ასწავლიდნენ რელიგიური ადამიანები, რომ ღმერთს შენაერები არ უყვარსო. ამიტომ ხეზე აძრე იქნება ასე მაინც დავინახო უფალი. და იესო ჩერდება, ახედა ზაქეს, ტანდაბალი იყო ზაქე. და ეუნება ზაქეს: ჩამოდი, მანდ და დღეს შენთან ერთად მოვდივარ, შენთან მოვდივარ, რომ შენთან ვივახშმაო. დიდება უფალი იესო ქრისტეს. რა არის კრიტერიუმი იმისა, რომ იესო დაპატიჟო შენ ცხოვრებაში? არც არაფერი. სურვილი იმისა, რომ იესო შენთან მოვიდეს. რა არის კრიტერიუმი იმისა, რომ იესო ბატონობდეს და უფლობდეს შენ სახლზე, შენ შვილებზე, შენ ოჯახზე? არც არაფერი. სურვილი იმისა, რომ იესოს დაუძახო. იმიტომ რომ უნდა გვესმოდეს ეს უბრალო მარტივი ჭეშმარიტება: იესო ყველგან მიდის, სადაც მას ეპატიჟებიან. დიდება უფალი იესო ქრისტეს. გახსოვთ ასისთავი? ასისთავზე ელაპარაკეს, რომ იუდეველები ელაპარაკებოდნენ და ეუბნებოდნენ, რომ უფალო ღირსი არის, რომ მიხვიდეო მასთან. გახსოვთ ხომ ისტორია? და იესო დაადგა, გზას უნდა მივიდეს ასისთავთან და ასისთავმა კაცი გაუგზავნა: არ ვარ უფალო იმის ღირსი, რომ ჩემ ჭერქვეს შემოხვიდე. და გახსოვთ უფალმა რა თქვა? ისრაელშიც კი ვერ პოვებ ასეთი რწმენა. იესო ყველგან მიდის, სადაც მას ეპატიჟებიან. იესო ყველას გულში შევა, თუ ადამიანები მას დაპატიჟებენ.
დაივიწყეთ ძვირფასებო რელიგიური სოფხედველობა და შეხედულება. აი ესე უნდა მოიქცე, აი ესე უნდა მოიქცე, აი ეს უნდა გააკეთო, აი ეს უნდა გააკეთო, არაფერიც არ უნდა გააკეთო. იესო უნდა დაპატიჟო შენ ცხოვრებაში. და მე ყველაფერს გააკეთებ. ის რაც უფალს უნდა. დიდება ქონდეს ღმერთს. რელიგიურ ადამიანმა, ფარისეველმა, თავისი განსაზღვრული წესები ჰქონდა. ქცევის, როგორ უნდა გაეკეთებინა, როგორ უნდა მოქცეულიყო, მაგრამ უფალი მთლად ისე ღირსად ვერ მიიჩნია, რომ ფეხები დაებანა მისთვის. აი გინახეთ ასეთი ადამიანები. აი მოვიდნენ ეკლესიაში, აი ნახევრად გადმოდგეს ნაბიჯი. ერთი აბავ ცადო. აი რაღაცა გნახო. აბა როგორ იქნება? რანაირად იქნება? რანაირად გამოვა? მაგრამ მოვიდა ერთი დედაკაცი, რომელმაც ცრემლები დაუსვლა ფეხები. თავისი თმებით გაუმშრალა. და ხელცარიელი არ წავიდა. დიდება ქონდეს უფალი ესო ქრისტეს. ამინ ძვირფასებო. მოდეთ ვილაპარაკოთ მეორეზე. იესო, თუ პირველ შემთხვევაში იესო ყველგან მიდის, სადაც მას ეპატიჟებიან, გეხმარებათ, რასაც ვილაპარაკოთ, არა ძვირფასებო. მეორე, იესო მიდის იმის და მიუხედავად, რომ იცის, რომ მახე უნდა დაუგონ. სხვანაირი სიტყვებით რომ ვთქვათ, მოტივაცია ამ კაცის მთლად სწორი არ იყო, მაგრამ იესო მაინც წავიდა. აი ჩვენ ხო ვართ ადამიანები, ვფიქრობთ იმაზე, რომ ათასჯერ უნდა ავწონოთ, ასე უნდა გავაკეთოთ, ასე ისე შევხედოთ, მაგრამ იესოსთვის ამ ყველაფერს მნიშვნელობა არ აქვს ძვირფასებო. იმის და მიუხედავად, რომ არასწორი მოტივირებით დაპატიჟა, მაინც წავიდა. გინახავთ ადამიანები, რომ მოსულა ნაკ იმისთვის, რომ ერთი წავიდე ნახო ეს სექტანტები ვინები არიანო. მე ასე წავედი პირველ მსახურებაზე, ვაღიარებ. გავიგე, რომ ჩემი ძმა მორწმუნე გახდა, წავიდა 50-იანელებთან ამ სექტანტებთან. უხ, როგორ არ მიყვარდა ეს სექტანტები. და წავედი ერთი ნახო. რაზე ლაპარაკობენ მეთქი იქ და ერთი იქიდან, ერთი უნდა კინცის ხვით გამოვაგდო მეთქი იქიდან ჩემი ძმა. მივედი, დავჯექი, მოუსმინე უფლის სიტყვას, მაშინვე დამეუფლა გრძნობა, რომ უფალი მათ შორის იყო, მაგრამ ვერ გავტყდი, რამოდენიმე ბებია იყო იქ, ესე ხელები რო აწიეს მაღლა და დაიწყეს ლოცვა, მეთქი ესენი ვინები არიან. მაგრამ მქადაგებელი ადგა დაიწყო მქადაგება სანახაობისთვის მივედი, არასწორი მოტივირებით მივედი, მაინც ჩამითრიეს, დიდება ქონდეს უფალ ღმერთს. სანახაობისთვის მივედი, არასწორი მოტივირებით მივედი. მივედი იმიტომ, რომ ერთი მენახა და გამელანძღა. მისულიყავი ერთი დავკვირებოდი, ერთი რას აკეთებენ ეს ადამიანები, ნეტა რა არმოსონთ ამ დიდებულ ტაძრების და ამ რელიგიურობის და ამ ხატები, რა არმოსონთ, ეხლა რას უცხადებენ ამას, ამ პრეტენზიებს და ამ პროტესტს რაზე აცხადებენ? არაფერი. ადგა მქადაგებელი, დაიწყო ქადაგება და თქვა, თუ არ მოინონიებ, ჯოჯოხეთში მოხვდებიო. და მთელი ღამე გული მისკდებოდა. სანახაობისთვის მივედი. იცით როგორ ველოდებოდი მეორე მსახურებას? მეორე მსახურების დღეს ჯერ გული გარბოდა, ფეხები მერე მიყვებოდა. მახსოვს, დავდექი მუხლებზე, მოვინანიე. მეორე თუ მესამე დღეს სული წმინდით მოვინათლე. და იცით, არასწორი მოტივირებით მივედი. ჩვენ გვაქვს ხოლმე კომპლექსი, ასე რომ იცით რა არის, ჩვენ უფრო მეტად გვაქვს კომპლექსი იმისა, ხალხი რა სიტყვის და დაგვავიწყდა იმან, რომ ხალხმა უკვე თქვეს რაღაცა და ახლა სხვა განწყობა აქვთ ადამიანებს ჩვენს მიმართ. უი, არ გაიგო, რომ მორწმუნეები ვართ. იცით, დღეს რო ესმის, რომ მორწმუნე და პროტესტანტი ხარ, დღეს სხვანაირად ესმის ყველაფერი, მაგრამ კომპლექსი დაგვრჩა. ეს განწყობა დაგვრჩა იმისა, რომ უი, არასწორი მოტივირებით რაღაცა არ მოგვექცნენ, მაგრამ იესოს არ აქვს ეს კომპლექსი. ამენ ძვირფასებო. იცოდა, რომ არასწორი მოტივირებით დაპატიჟეს, მაინც წავიდა. ადამიანები მნიშვნელობა არ აქვს, რისთვის მოდიან აქ, მოვიდნენ აქ და მოისმინონ ღმერთის სიტყვა. ჩვენ არაფრის ძალა არ აქვს ძვირფასებო. არც თქვენ, არც მე. ყველაფრის ძალა აქვს ღმერთის სულიწმინდას და მის სიტყვას, იმიტომ რომ მისი სიტყვა არის ორლესულ მახვილზე უფრო ბასრი. და ერთხელ რო ის შევა ადამიანის გულში და ცხოვრებაში, დამთავრებული ამბავია. დიდება უფალ ღმერთს. არასწორი მოტივირებით დაუძახა. იესო
მაინც წავიდა. დიდება ქონდეს უფალ ღმერთს. ამინ ძვირფასებო. Მოდით ნახოთ პირველი კორინთელთა. მეცხრე თავი. პავლე მოციქული 19 მუხლიდან ამბობს, ვინაიდან ყველასგან თავისუფალი ყველას დავემონე, რათა უფრო მეტი შემეძინა. იუდეველებისთვის გავხდი როგორც იუდეველი, რათა იუდეველები შემეძინა. ჯულის ქვეშ მყოფთათვის როგორც ჯულის ქვეშ მყოფი, თუმცა თვითონ ჯულის ქვეშ არ მყოფი, რათა ჯულის ქვეშ მყოფნი შემეძინა. ნახეთ, უსჯულოთათვის როგორც უსჯულო, თუმცა არა ვარ ღმერთის უსჯულო, არამედ ქრისტეს სჯულიერი, რათა უსჯულოები შემეძინა. ესეც რა არის ძვირფასებო? ჩვენ არასოდეს არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ერთ დროს ჩვენც მათი მსგავსები ვიყავით. არასოდეს არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ერთ დროს ჩვენც მათი მსგავსები ვიყავით. ერთ დროს უღმერთოდ დავდიოდით, ცოდვილები ვიყავით, ჩვენი წესის და მიხედვით ცხოვრობდით, ვაკეთებდით რაც გვინდოდა, მაგრამ ერთ დღეს უფალი გამოგვეცხადა და გაგწმინდა ჩვენი წარსული ცხოვრებისგან. და დღეს ჩვენ განწმენდილები უფალს ვემსახურებით. და აი ამ მდგომარეობაში, როდესაც შენ და მე გვესმის, რომ განწმენდილები ვართ, ძალიან ადვილია რომ დაგვაუწყდეს, როგორები ვიყავით ძვირფასებო. ხო მართალია? და ხშირად არის ხოლმე, როდესაც გვაუწყდება როგორები ვიყავით, აქედან გამომდინარე გვიჭირს ხოლმე ადამიანების მიღება ჩვენ ცხოვრებაში. და ხშირად არის ხოლმე, რომ 1000 ჯერ გავცხრილავთ ხოლმე ადამიანს, ვიდრე დავწმუნდებით, ღირს თუ არ ღირს მათი ეკლესიამდე მიყვანა. მაგრამ იესო ასე არ არის. დიდება უფალი იესო ქრისტეს. ამენ ძვირფასებო. იმის და მიუხედავად, რომ იცოდა, არასწორი მოტივირებით დაუძახა, ის მაინც მივიდა მასთან. მესამე, რაზეც მინდა ვილაპარაკო ძვირფასებო, არის ის, რომ სიმონისა და ქალის დამოკიდებულება. იმიტომ რომ ეს ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელია. დედაკაცი, რომელიც მოვიდა იესოსთან, სიმონი ამ დედაკაცს უყურებს და ფიქრობს, რომ ეს ქალი არის ცოდვილი. და არ არის ღირსი იმისა, რომ უფალს შეეხოს. უფრო მეტიც, ის არამხოლოდ ამას ფიქრობს, ის იმასაც ფიქრობს, რომ იესო წინასწარმეტყველი რომ ყოფილიყო, მიხვდებოდა, როგორი ქალი ეხება მას. და აი ამ მსჯელობაშია და აი ამ ფიქრშია და ფიქრობს ალბათ თავისთვის, ხო გამოვიჭირე იესო ქრისტე, რომ იესო პასუხობს მას. მაგრამ ნახეთ, რელიგიური ადამიანები გამუდმებით მომართულები არიან იმისკენ, რომ ადამიანის ცხოვრებაში უყურონ ადამიანის წარსულს. იესო უყურებს ადამიანის მომავალს. ამენ ძვირფასებო. და მე მინდა რომ ცოტა უდენი ამის შესახებ ვისაუბროთ. რელიგიური ადამიანები და ჩვენ ძვირფასებო, ხშირად როდესაც რელიგიურობაში გადავარდებით ხოლმე, მაშინვე სურვილი გვიჩნდება, რომ ადამიანებს მათ წარსულზე მიუთითოთ. გაგჩენიათ ასეთი სურვილი თუ არა? მე გამჩენია, ვაღიარებ. თუ ჩვენ გვინდა ვიცხოვროთ ღმერთის მოსაწონად, ჩვენ უნდა ვისწავლოთ ისე ცხოვრება, როგორც იესოს სურს და იესოს უნდა, რომ ადამიანები დაინახოს. და ნახეთ ძვირფასებო. ეს კაცი, სიმონი, რომელიც რელიგიური ადამიანი იყო, ფარისეველი ადამიანი იყო, ხომ უყურებს ამ ქალს და ამბობს იესოზე, რო იცოდეს, როგორი ქალი ეხება, წინასწარმეტყველი რომ იყოს, მიხვდებოდა, როგორი ქალი ეხება. მაგრამ იესომ რამდენმა თქვენთაგან მაიცით, რომ კარგად იცოდა, ვინ ეხებოდა მას. რჯულის მიხედვით თუ უწმინდური შეგეხებოდა, შენც გაუწმინდურდებოდი. და სიმონი ფიქრობს, დავიჭირე, არ იცის, წინასწარმეტყველი რო იყოს, მიხვდებოდა. მაგრამ იესო თვითონ უფალი ღმერთი, იცით, სიტყვა იაჰვე ნიშნავს სიცოცხლის წყაროს. იაჰვე. აი ჩვენ ყველანი დამოკიდებული ვარ წყაროზე, რომ ვიცოცხლოთ. გვჭირდება ჰაერი, გვჭირდება პური, გვჭირდება წყალი, რომ ვიარსებო, წყარო გვჭირდება. ღმერთი არავიზე და არაფერზე არ არის დამოკიდებული. ის არის წყარო სიცოცხლისა. და იცით, ეს მრუში დედაკაცი, როდესაც იესოს ეხებოდა, იესო კი არ უწმინდურდებოდა, ეს ქალი წმინდავდებოდა. ყველა ადამიანი, რომელიც მას შეეხო და შეეხო რწმენით, მისგან ხელცარიელი
არ წასულა. დიდება ქონდეს უფალ ღმერთს. რელიგიური ადამიანები გამუდმებით შეეცდებიან, რომ შენს წარსულზე მიგითითონ, მაგრამ იესო ასე არ არის ძვირფასებო. იესოს უნდა, რომ წარსული დაივიწყო და შენი ცხოვრება, შენი დარჩენილი დღეები, წლები თუ ათწლეულები მიუძღვნა მას და მის მსახურებას. ესეთ მე ბევრჯერ მსმენი ადამიანებისგან, რომ აი უფალი ამას და ამას ვთხოვსო ცხოვრებიდან, ცხოვრებ რომ მივცეო. ესეთ ღმერთი არაფერს არ გთხოვს, ისე რომ აი რაღაცას რო გამოგართმევს ღმერთი, ათასჯერ უკეთესად აქცევს და დაგიბრუნებს ისე უკან. დიდება ქონდეს ღმერთს. ღმერთს არაფერი ჩვენი არ ჭირდება ძვირფასებო. ის იმისთვის მოკვდა, რომ ჩვენ ყოფილიყავით კარგად. დიდება ქონდეს ღმერთს. ის იმისთვის მოკვდა ჯვარზე, რომ ჩვენი ცხოვრება ყოფილიყო ერთხელ და სამუდამოდ შეცვლილი. ის იმიტომ მოკვდა ჯვარზე, რომ ჩვენი ცოდვებიც ყოფილიყო განწმენილი და დღესაც კი აი ამ დედამიწაზე ღმერთისთვის გვეცხოვრა. ამენ ძვირფასებო. და რა არის ღმერთისთვის ცხოვრება? ღმერთისთვის ცხოვრება იესო თქვა, მოდითო ჩვენთან, ყოველგვარ ყოველდღე მაშროლო და თვითმძიმენო. მე რას ვიზავო? მოგასვენებთ თქვენ. ღმერთს უნდა, რომ მოსვენებაში ვიცხოვროთ. მე მაგალითად ურწმუნო ბევრი აღარც მახსოვს, როგორი ვიყავი ურწმუნოებაში. იმიტომ რომ ვივიწყებ წარსულს, ვცდილობ რომ დავივიწყო. მაგრამ მახსოვს, რომ ჩემი ცხოვრება იყო აფორიაქებული. რაც მორწმუნე ვარ, ხომ ვიცი, რომ ჩემი ცხოვრება ქრისტეს ეკუთვნის. დიდება ქონდეს ღმერთს. სიცოცხლე ღმერთის არის, სიკვდილი ღმერთის არის, ყველაფერი ღმერთის არის. დიდება ქონდეს უფალს. მორწმუნეები ამობხობენ, რა გვეშველება, უკვე გვეშველა ძვირფასება. დიდება ქონდეს ღმერთს. აი ამ დღეს, როცა ქრისტე ვიპოვეთ, გვეშველა უკვე, დიდება ქონდეს უფალი იესოს. ამენ ძვირფასებო. და დღეს ჩვენ შეგვიძლია, რომ ვემსახუროთ ღმერთს გულით, სულით, სწორი დამოკიდებულებით, ვიაროთ მის წინაშე და მთელი ჩვენი ცხოვრება მის წინაშე იყოს წარმართული. დიდება ქონდეს უფალ ღმერთს. ამენ ძვირფასებო. კარგით, მეოთხე, რაზეც მინდა რომ ვილაპარაკო, არის ის, რომ არ არის ყოველთვის მიზანშეწონილი. ესეთ მორწმუნეები როგორ ვართ ხოლმე? როდესაც წავდგებით ხოლმე ან ლოცვისთვის, ან გალობისთვის, გამუდმებით ვლაპარაკობთ, ვლაპარაკობთ. გინახეთ მორწმუნეები ღმერთს რო უქადაგებენ ხოლმე ლოცვაში? მე მინახავს. მინახავს, რომ აი ლოცვაში უქადაგა ღმერთს და წამოვიდა. ეს დედაკაცი ძვირფასებო, იცით რა მაოცებს ამ ქალის? აი მივიდა, სიმონმა ილაპარაკა და ვერაფერი ვერ გაიგო. ეს ქალი მივიდა, არაფერი არ უთქვია. და იესო მიუბრუნდა და უთხრა, ნაპატიებიაო შენი ცოდვები. დაკვირვები ხარ ძვირფასებო? ეს ქალი მივიდა და მდუმარებაში ცრემლით თქვა თავისი თასათქმელი. ერთი მქადაგებელი ყვამობდა, ცრემლი ვარისო გულის წყალიო. ჯონ ბუნიანი იყო ასეთი მქადაგებელი, რომელიც ხშირად ამბობდა ხოლმე, ლოცვაში გირჩევნია გული ქონდეს სიტყვების გარეშე, ვიტყვის ვიდრე სიტყვები ქონდეს გულის გარეშე. და ვფიქრობ, რომ იესო ზუსტად ამაზე ლაპარაკობდა, როდესაც ამბობდა, რომ ლოცვაში ბევრს ნუილაპარაკებთო, მაღალ ფარდოვანს და რაღაცა აზრი დააყოლე და გული დააყოლე იმას, რასაც ლაპარაკობ. დიდება ქონდეს ღმერთს. ეს ქალი მივიდა და თავისი ცრემლებით ილოცა. ეს სიმონი რელიგიური ადამიანი, რომელმაც იცო, ფიქრობდა, რომ ყველაფერი კარგად იცოდა, უფალი იყო მის სახლში და ხელცარიელი დარჩა. მაგრამ ქალი, რომელიც მივიდა გულგატეხილი, შემოსრული, როგორც არაფრის მქონე, ის რაც გააჩნდა, ისიც კი დაამტვრია და უფლისთვის მოიტანა და ზეთ ნელსაცხებელის ცხო, იქიდან გამართლებული წამოვიდა. დიდება ქონდეს უფალს. ესეთ იესო, როდესაც იგავს ამბობდა ძვირფასებო, ლაპარაკობდა იგავებზე, იმიტომ რომ ჩვენ ან ერთის პოზიციაში ვიქნებით, ან მეორისი. ჩვენ ან ვიქნებით სიმონი, რომელიც რელიგიურად, ზედაპირულად პატიჟებს იესოს თავის ცხოვრებაში, შემდეგ როგორც დაპატიჟებს, ისე გაუშვებს ხოლმე, ან იქნები ქალი, რომელიც მიზანდასახულია და იცის რა უნდა და ხელცარიელი არ ბრუნდება სახლში. დიდება ქონდეს ღმერთს. ამენ ძვირფასებო. და შეიძლება ისე ძვირფასებო, ჩვენ ბევრი არ გქონდეს სათქმელი და ბევრი არ გქონდეს სალაპარაკო, მაგრამ ერთი რამ ვიცით, აი რა არის თავმდაბლობა ადამიანის ცხოვრებაში? თავმდაბლობა არის ის, როდესაც იცი, რომ ღმერთის გარეშე არაფერი არ ვართ. ამენ ძვირფასებო. ესე თავმდაბლობა ისიც, რომ იცი, რომ ღმერთში, ქრისტეში ყველაფერი ხარ, რასაც ის ამბობს, რომ ხარ. მისი სიმართლე, მისი
განწმენდა და გამართლება, მაგრამ ისიც ვიცით, რომ არაფერი ვართ მის გარეშე, დიდება ქონდეს ღმერთს. Და ზოგჯერ არის, რომ აი ამ ქალივით უნდა მივიდეთ უფლის წინაშე და უთხრათ, იცი უფალო, აი ესა და ეს გულის ტკივილი მაქვს, შენ იცი უფალო ეს ყველაფერი და გახსოვთ ხომ ხანაა, რომელიც მივიდა და გული დაღვარა უფლის წინაშე, ისე რომ მღვდელს ელის ეგონა, რომ თვრალი იყო. არადა ის თავის გასაჭირზე ელაპარაკებოდა, არა მე არ ვარ, მე ძალიან მომწონს ხმამაღალი ლოცვა, იმიტომ რომ მეც ხშირად ლოცულობ, მაგრამ ლოცვაში ძვირფასდება, მთავარი არ არის ის, როგორ ლოცულობ, მთავარია შენი გულის დამოკიდებულება. ამენ ძვირფასდება. ჩვენ გვჭირდება, რომ დავიბრუნოთ ეს დამოკიდებულება, მიშველე უფალო და დამიხსენე, თორე შენს გარეშე არაფერი აღარ შემიძლია, არაფერი აღარ ძალმიც, დიდება ქონდეს უფალ ღმერთს. ამენ ძვირფასდება. ამ ქალისთვის მნიშვნელოვანი აღარ იყო უკვე არაფერი, ხალხი რა სიტყოდა მასზე. ამ ქალს ჰქონდა გასაჭირი და გასაჭირი იყო ის, რომ ცოდვილი იყო და მას მხსნელი ჭირდებოდა. მე მახსოვს, რომ მეც ამ მდგომარეობამდე მივედი და აი ამ მდგომარეობაში მოვინანიე. მე ვიცოდი, რომ უფალი მჭირდებოდა. მე მჭირდებოდა მხსნელი. მე მჭირდებოდა იესო, დიდება ქონდეს უფალს. და აი ამ მდგომარეობაში მახსოვს, რომ ვევედრებოდი უფალს, რომ უფალო მიხსენი და მან არ დააყოვნა, უფალმა მიხსნა. დიდება ქონდეს უფალ ღმერთს. ამენ ძვირფასდება. იცით, ეს ქალი თავისი გული და დამოკიდებულებით მას ძალიან ძალიან დიდი გზის გავლა დაჭირდა, ძვირფასებო, იმისთვის რომ იქიდან გამართლებული წამოსულიყო. და ეს გზა მისთვის, ძვირფასებო, გადიოდა ყველაფრის უკუგდებაზე, დავიწყებაზე იმისა, ადამიანები რა სიტყვდნენ მასზე. გინახავთ ადამიანები, რომლებმაც თავდავიწყებით შეიყვარეს უფალი ღმერთი? ამენ ძვირფასდება. და იციან, მთელი მათი ცხოვრება უკვე უფლის არის და უფლის საკუთრებაა. მათ იციან, ძვირფასდება, რომ უფლის მიღმა გზა არ აქვს. მე არ ვიცი თქვენ როგორ, მაგრამ მე ხშირად მილოცია და მითქვი უფლისთვის, რომ უფალო, სად წავიდე, ვის შევაფარო თავი? გახსოვთ, ერთხელ უფალმა უთხრა მოწაფებს, რომ 70-მა რომ მიატოვა 12-საც ეუბნებოდა, თუ გინდა თქვენ წადითო? და გახსოვთ, სიმონ პეტრემ რა უთხრა? საწავიდეთ, უფალო, სიცოცხლის სიტყვები შენ გაქვს. აი ღმერთს უნდა, ძვირფასებო, რომ მიხვიდე შენ ცხოვრებაში აი ამ მდგომარეობამდე, აი ამ წერტილამდე, რომ იცოდე, რომ უფალია ის, ვისაც სიცოცხლის სიტყვები აქვს და მის გარეშე დაღუპულები ვართ. დიდება უფალ ღმერთს. ამ ქალმა იცოდა, რომ ეს იყო მისი საშუალება, ეს იყო დრო და ეს დრო ხელიდან არ უნდა გაეშვა. უფალთან უნდა მისულიყო იმ დღეს. დიდება ქონდეს ღმერთს. გახსოვთ, არასისხლის დენით დაავადებული ქალი იმ დღეს უფალმა ჩაიარა და ეს ქალი ამბობდა, რომ კარ გუსტავს უყვარს ხოლმე ამაზე ქადაგება, ეს ქალი ნამდვილად ქართველი იყო. იმიტომ რომ საქართველოში ვიცით ხოლმე ჩვენ, აი რიგში არ გვიყვარს დგომა, გაწევ, გამოწევ ადამიანებს და საწადელს მაინც მიაღწევ. გახსოვთ ხომ პურის რიგები? გახსოვთ ხომ? ეხლა ორი დღის უკან კიევში ვიყავი და აქედა რო გავფრინდით, უმეტესობა იყვნენ უკრაინელები და მეტნაკლებად ყველაფერი იყო მწყობში, ეხლა რიგში იდგა ხალხი, ყველაფერი. იქიდან რომ მოვდიოდი, მე უმეტესობა ქართველები იყვნენ, უნდა გენახათ. თითქოს და ბილეთი არ ქონდათ. ერთი მოვიდა და თბილისში მიფრინავს, ეს თფრინავიო, დიდი ასოდები დაწერია, თბილისი. მე ვთქარი, დიახ, რიგია, ხო შემომხედა ესე? და თვალებში ეტყობოდა, შენზე ნაკლები კი არა ვარო და ჩემზე წინ დადგა. იყვნენ ადამიანები, ძვირფასებო, ბიბლიაში, რომლებიც ამბობდნენ, მე არ გავუშვებ ამ შანსს ხელიდან, დღეს იესო მჩაიარა. ამენ, ძვირფასებო. და შეეხნენ უფალს და უფალმა ხელცარიელი არ გავუშვა ისინი, დიდება ქონდეს უფალ ღმერთს. ამენ, ძვირფასებო. და ბოლოსაზეც მინდა რომ ვილაპარაკო, არის ის, რომ ეს ქალი, მკვლევარები ამობენ, მკვლევარების უმეტესობა, რომ
ეს ის ქალია, რომელზეც მერვე თავშიაო ლაპარაკი ლუკას სახარების პირველვე მუხლიდან. ამის შემდეგ დადიოდა ქალაქიდან ქალაქში, დაბიდან დაბაში, ქადაგებდა და ახარებდა ღმერთის სასუფეველს და 12 წმასთან. ამის შემდეგ, როდესაც სახარება ამობს, რაღაცა დროის შემდეგ, ზოგი დედაკაცი, რომელიც განკურნა ავისულებისა და სნეულებისაგან, მარიამ მაგდალენა წოდებული, რომლისგანაც შვიდი ეშმაკი განდევნაო, კვლევარები ამობენ, რომ შესაძლებელია, რომ ეს ის ქალი ყოფილიყო, რომელსაც იმ დღეს უფალმა აპატია და განწმინდა. და იცით რა არის ძვირფასებო? ეს ის ადამიანი იყო, რომელმაც მონანიების და პატიების შემდეგ აირჩია, რომ უფალს გაყოლოდა. გინახეთ დღეს, ძალიან ბევრი ადამიანი ლაპარაკობს ხოლმე იმაზე, რომ მივედი, მოვინანიე, ეკლესიაში თავი ჩავაბარე და შემდეგ აღარ ჩარან ხოლმე ეკლესიაში. ნამდვილი მონანიებას გამუდმებით ახლავს აი ეს რამ, რასაც ქვია უფალს გაყვე და უფალთან იყო. დიდება ქონდეს უფალ ღმერთს. გავსოთ ხოლმე საქმე მოციქულთა წიგნში, როდესაც ქალაქში მოინანიეს, ჯადოქრული წიგნები რომ მოიტანეს და რომ დაწვეს. გახსოვთ ხოლმე ეს ისტორია? ცხოვრების წესი შეიცვალეს. მიატოვეს თავიანთი ძველი ცხოვრების წესი და ისინი აღარ იყვნენ ისეთები, როგორებიც მონანიებამდე იყვნენ. დიდება ქონდეს უფალს. და იცით რა არის ძვირფასებო? ღმერთს ძალიან უნდა, რომ მოვიდეს შენს გულში და შენს ცხოვრებაში მაშინ, როდესაც მას დაპატიჟებ. ღმერთს ძალიან და ის მოვა, უფალი მოვა შენს გულში და ცხოვრებაში, იმის და მიუხედავად, რომ შეიძლება შენი მოტივები თლად სწორი და სწორი და მართებული არ იყოს და შეიძლება არ იყოს ყველაფერი ისე სწორად და მართებულად შენს ცხოვრებაში, რომ იესო მაინც მოვა. ის მოინახულებს შენს გულს და დაждდება იმისთვის, რომ მოგისმინოს. მაგრამ იმისთვის, რომ დარჩე შენს ცხოვრებაში და იყოს შენს გულში, ამ ქალივით უნდა ქონდეს დამოკიდებულება. დიდება ქონდეს ღმერთს. აი ამ ქალივით უნდა იყო, რომელმაც შეძლო თავისი წარსულის დავიწყება, შეძლო უფლისადმი მიძღვნა და გაყოლა, და იცით რა გააკეთა ამ ადამიანმა? დაყვებოდა და ემსახურებოდა ღმერთს. დიდება ქონდეს უფალ იესოს. ამენ ძვირფასებო. ღმერთისთვის ყველაზე ძვირფასი, რაც მისთვის იყო, მისი ძე იესო ქრისტე არ დაიშურა და მისა ჩვენი ცოდვების გამო. და წმინდა წერილი ამბობს, რომ მასთან ერთადო ყოველივეს მოგცემს. და ის დაინტერესებულია და მას დაშურებით უნდა, რომ არამხოლოდ მონანიება იყოს ჩვენ ცხოვრებაში და მისი დაპატიჟება ჩვენს გულში და ჩვენ სახლებში და ჩვენ ცხოვრებაში, არამედ მიძღვნილი ცხოვრება, რომ მივეძღვნათ მას და გავყვეთ მას. დიდება ქონდეს უფალს. იცით, რამდენი ადამიანი არის, რომ კარგად იწყებს და შემდეგ ძალიან ცუდად ამთავრებს. იყვნენ მორწმუნეები, რომლებიც კარგად იწყებდნენ და კარგად დადიოდნენ, მაგრამ შემდეგ ძალიან ძალიან ცუდად დაამთავრეს. ღმერთის მიზანი და ღმერთის სურვილი ყოველთვის იყო, რომ როგორც დავიწყეთ, ასევე დავამთავროთ. და უფრო მეტიც, წმინდა წერილი ამბობს, რომ თქვენში კეთილი საქმის დამწყები დაასრულებს კიდევაც. დიდება ქონდეს ღმერთს. ამენ ძვირფასებოა. რატო იყო ძვირფასებო, რომ ეს ქალი ხელცარიელი არ წამოვიდა? ყველაფერი იყო მისი დამოკიდებულება, ყველაფერი იყო მისი გული, ყველაფერი იყო ის, რომ მე მოვედი იესოსთან და ხელცარიელი მისგან არ წავალ. დღეს შეიძლება შენც პირველად ხარ მოსული. ჩვენ აქ არაფერზე არ ვქადაგებ ძვირფასებო, გარდა იესო ქრისტესი და ისიც ჯვარცმულის, ჩვენთვის დამარხული, ჩვენთვის აღმდგარი, გამარჯვებული, გამართლებული. დიდება ქონდეს უფალ იესო ქრისტეს. და ბოლოს ისე თქვაც მინდა არის ეს ძვირფასებო, ძველახმაში, როდესაც მსხვერპლს მოიტანე ხოლმე ცოდვისთვის და მონანიებისთვის, აი შემდეგ ის ნაკვერჩლები, რომელზეც მსხვერპლი იყო მოტანილი, აი ამ ნაკვერჩლებს იღებდნენ და საკმეველს ყრიდნენ ხოლმე ზედ. და როგორც კეთილ სურნელებას, ისე აკმევდნენ წმინდა წმინდაის წინაშე.
მონანიებაზე იყო შემდეგ დამთებული თაყვანისცემა. და რისი თქმა მინდა მეზურფასებო? ღმერთისთვის პირველი და უმთავრესი ნაბიჯი ჩვენ ცხოვრებაში არის ის, რომ ადამიანმა გულით მოინანიოს და მისცეს თავისი ცხოვრება ღმერთს. თუ ადამიანმა ეს არ გააკეთა, აზრი არ აქვს მის ცხოვრებაში არც ლოცვას, არც გალობას, არც თაყვანისცემას. ყველაფერი იწყება აი ამ დამოკიდებულებით. მიშველე უფალო ვიღუპები. დიდება ქონდეს ღმერთს. ამენ ზურფასებო. ყველაფერი მორწმუნეების ცხოვრებაში იწყება აი ამ უბრალო სიტყვებიდან. მაპატიე, მიხსენი. და იმ დღეს, როდესაც უფალი იესო ქრისტე მოდის ჩვენ ძულში და ჩვენ ცხოვრებაში, აი შემდეგ მოყვება ყველაფერს, ამ ყველაფერს, სწორი თაყვანისცემას, სწორი გალობას, სწორი ლოცვას. მე ღრმად ვარ დარწმუნებული, ზურფასებო, რომ დადგება დღეები, როდესაც ადამიანები, რომლებიც მოვლენ ეკლესიაში, მათ გაუჩნდებათ გულმხურვალე სურვილი იმისა, რომ თავიანთი ცხოვრება მიუძღვნან უფალს. დიდება ქონდეს ღმერთს. და ვისაც ეს განცდილი გაქვთ, ზურფასებო, იცით რა კარგია და რა ტკბილია ეს. ერთმა მკითხა, რომ საიდან ვიციო, რომ მაღლიდან ვიშვიო მე? იმიტომ რომ თუ მაღლიდან არ ვიშვებით, ვერ შევალთ ღმერთის სამეფოში. ჩემი პასუხი ასეთი იყო წმინდა წერილის თანახმად. ადამიანი, რომელიც მაღლიდან იშვება, მას ბუნებრივი სულიი უჩნდება, რომ იცხოვროს ღმერთისთვის. ასიამოვნოს ღმერთს. არ შეიძლება შენ მაღლიდან იშვე და იარო ძველი წესჩვეულები და ცხოვრების წესით. არ შეიძლება შენ მაღლიდან იშვე და არ მოგინდეს შენ ცხოვრების წესის სრულება. არ შეიძლება შენ მაღლიდან იშვე და არ მოხვიდე უფალთან და არ უთხრა დღეიდან უფალო, მთელი ჩემი ცხოვრება შენ გეკუთვნის. დიდება ქონდეს ღმერთს. დღეს ისეთ როგორი დღეები დგება, ზურფასებო, როგორი ზოგჯერ არის ხოლმე, რომ ადამიანებს შეხვდები, მოვიდნენ ეკლესიაში, მორწმუნეები ნახეს, ეკლესია ნახეს, შეხვდნენ მორწმუნეებს, მაგრამ ქრისტეს ვერ შეხვდნენ. და იცით რა არის, ზურფასებო, ადამიანი, რომელიც ქრისტეს შეხვდება, მისი ცხოვრება ერთხელ და სამუდამოდ შეიცვლება. ამენ, ზურფასებო. აი პეტრე უფლისა რომ იყო, ყველგან უფლისა იყო, ზურფასებო. გახსოვთ ხომ? წავიდა ცეცხლიენთო, იქიც დაჯდა, ყველგან იცნეს, რომ მის უფალთან ერთად დადიოდა. და ბოლოს უარყოფის შემდეგ მწარე დატირდა და უფალმა, გახსოვთ რა უთხრა პეტრესაც, უთხარითო, რომ გალილეისკენ მივდივარ მე. დიდება ქონდეს ღმერთს. ამენ, ზურფასებო. ასე რომ მთელი ჩვენი ცხოვრების განმავლობაში ჩვენი დამოკიდებულება უნდა იყოს უფალო გვიხსენი ჩვენ. ამენ, ზურფასებო. და დახსნილები ვემსახურებით უფალს მთელი ჩვენი გულით, მთელი ჩვენი ძალით. ეძეთ ამ ქალს ალბათ ის მოპოვებული, რაც ჰქონდა თავისი ძველი საქმიანობით, ჰქონდა მოპოვებული. ბრუში იყო. ერთ-ერთი მკვლევარი ამბობს, რომ ალბათ უამკეთელ სურნელებას იმისთვის იყენებდა, რომ მამაკაცებისთვის თაბრუ დაეხვაო, დაეხვია და მოეზიდაო ადამიანები, მაგრამ იმ დღესო, როდესაც იესოსთან მოიტანა და გატეხა, ძველი ცხოვრება დაამთავრა ამ ქალმა. და მისთვის ყველაფერი იყო ახალი იმ დღიდან. დიდება ქონდეს ღმერთს. განაცმინდა წერილი არ ამბობს, რომ ვინც ქრისტეშია, ის ახალი ქმნილება არის. ძველმა განმლო, ახლა ყოველივე ახალია. და იცით, ღმერთს ძალიან ძალიან უნდა, და მე მინდა რომ ამით დავასრულო, ღმერთს ძალიან ძალიან უნდა, რომ შენც დაივიწყო შენი წარსული ცხოვრება. მეც დავივიწყო ჩემი წარსული ცხოვრება და ვემსახურო ღმერთს. ეშმაკიცით როგორ არის, ზურფასებო? გამუდმებით ვცდილობ, რომ მსჯავრდება მოიტანოს შენ ცხოვრებაში. გაგასამართლოს. გითხრას ეს და გითხრას ის, მაგრამ ჩვენ ეშმაკის მონები აღარ ვარ, ჩვენ ღმერთის შვილები ვარ. დიდება ქონდეს უფალს. და მთელი ჩვენი ცხოვრების განმავლობაში პავლე მოციქულიც ამბობდა ამას. ვივიწყებო იმას, რაც წარსულში იყო და მივდივარ წინ. დიდება ქონდეს ღმერთს. და ჩვენც უნდა დავივიწყოთ ყველაფერი, რაც წარსულში იყო და უნდა ვიაროთ წინ. და ეს წინ სიარული არ არის უბრალოდ ესეთი ლოზუნგი, რომ ვიაროთ წინ. არა, ზურფასებო, წინ სიარული არის ის, რომ ვიაროთ ქრისტეში, ვიაროთ ქრისტესკენ. თუ ვერ პატიობდი, დღეიდან აირჩიე, რომ აპატიებ.
თუ ვერ ღებულობდი ადამიანს დღეიდან აირჩიე რომ მიიღებ. თუ იყო შენ ცხოვრებაში რომ ვერ ლოცულობდი დღეიდან აირჩიე რომ ილოცებ. დაივიწყე წარსული და იცხოვრე ქრისტესთვის, დიდება ქონდეს უფალი იესო ქრისტეს. ამენ. და გახსოვდეს ის, რასაც პირველი ვილაპარაკეთ. იესო ყოველთვის მზად არის რომ მივიდეს იქ, სადაც მას ეპატიჟებიან. დიდება ქონდეს უფალს. ამენ. გვინდა რომ კიდევ ერთხელ დავპატიჟოთ უფალი ჩვენს გულში და ჩვენს ცხოვრებაში. მოდი წამოდიოთ ფეხზე ძვირფასზე.